მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, როგორც უკვე მოგახსენეთ, გადაცემაში ცოტა ხანში შემოგვიერთდება სტუმარი ანალიტიკოსი ლევან ლორთქიფანიძე და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არჩევნებამდე დარჩა სულ რაღაც 3 თვე, 3 თვით ადრე ქვეყანაში არსებული პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა როგორია, თითოეული ჩვენგანი ძალიან კარგად ხედავს. როგორია განწყობები ამ თვალსაზრისით და რა ელოდება, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამორჩეულმა, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით უამრავი მოსაზრება არსებობს, ვისმენთ ყველა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლების მოსაზრებებს და ცოტა ხანში მოვისმენთ ბატონ ლევან ლორთქიფანიძის მოსაზრებას აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. საინტერესო ეთერი გელოდებათ წინ, ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება, რომ დავიწყოთ საუბარი ბატონ ლევანთან. მოგესალმებით ბატონ ლევან, გმადლობთ პირველ რიგში, რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მოწევისთვის. 3 თვით ადრე შეგვიძლია გარკვეულწილად შევაფასოთ რეალობა, როგორია პოლიტიკურ სივრცეში, რა განწყობებია, რა ძალთა ბალანსია და შესაბამისად რა მოლოდინი უნდა გქონდეს ამ მომრჩევლს. როგორ შეაფასებთ თქვენ არსებულ ვითარებას, არსებულ პოლიტიკურ ძალთა ბალანსს დღეს პოლიტიკურ სივრცეში? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ცოტა ვირბინე რო არ დამებიანებია და არაფერია. მოვითქვა მსურს. მე ძალთა ბალანსზე თქვენს ეთერში ბევრჯერ მისაუბრი. უბრალოდ მინდა რომ დღეს დავამატო ასეთი რამ, რომ აი გახსოვთ თქვენ ძალიან საინტერესო Facebook აქტივისტი და მოაზროვნე იყო ქალბატონი ნანა ზარდიაშვილი. რომელსაც აქ ნათქვამი ესეთი ფრაზა, რომ საქართველო არისო საქართველოს ფსიქიატრიული რესპუბლიკა. აი ეს ტერმინია გამოყენებული. მე მახსენდება იმ ჩემი მაგალითად მასწავლებლის შეიძლება ესე ითქვას, წერალ ნაირა გელაშვილის რომანი პირველი 2 წრე, რომელიც სრულდება ესეთი პასაჟით, რომ იღება ფსიქიატრიული საავადმყოფოს კარები და შეურაცხადი ადამიანები გამოდიან ქვეყანაში და მიდიან პოლიტიკაში, დგებიან მიტინგებზე, სათავეში უდგებიან დემონსტრაციებს. და ბოლო თვეებია, რაც მე ვაკვირდები ქართულ პოლიტიკას, ჩვენ გვაქვს სწორედ აი ამ ფსიქიატრიულ რესპუბლიკასთან საქმე. იმიტომ რომ აი თქვათ, მაგალითად, ჩვენ ხედავთ სააკაშვილს ფეხმორთხმულს, მოლზე, პეპლების და ტიტების ფონზე და კაცი ლაპარაკობს, ვინ მოკლა შაქარაშვილი, იცის ეს დეტალურად, ადანაშაულებს ადამიანებს, ხელს ადებს მათ და მე ასეჯერ გვპირდება, რომ დაბრუნდება საქართველოში და გაათავისუფლებს ქვეყანას გველეშაპისგან, ხო? ეს ახლა ნორმალური მოვლენაა? ან მაგალითად ჩვენ ხედავთ, თქვათ, ქალბატონ იმას რა ქვია, თაკო ჩარკვიანს, რომელიც დავით აღმაშენებლის და მისი სტრატეგიის სახელით გველაპარაკება პირდაპირ ეთერში. იმ დღეს საერთოდ ჭკვიდან გადავედი, ვნახე ნემო ბურჭულაძე, გახსოვთ თქვენ, პრეზიდენტ გამსახურდიას მოადგილე, როდესაც ბატონი გამსახურდია უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე იყო, მისი შვილი გამოდის, მე არც ვიცოდი ის თუ პოლიტიკურად აქტიური იყო და ამბობს, რომ მე არჩევნებში ვიგებ და ამიტომ მამა ჩემი დააპატიმრესო. რომ მე აღარ გავიმარჯვო საპარლამენტო არჩევნებში და კაცი კარანტინში წაიყვანეს, იმიტომ რომ ჩამოფრინდა აეროპორტში და ესე ხდება ხოლმე. რაც მე იმ დღეს ტელევიზიით ვნახე, რუსთავი 2-ზე სტუმრად ყავდათ, მართალია იუმორისტული შოუ იყო, მაგრამ ქალბატონი თამარ ჩერგოლეიშვილი, რომელსაც ფულიც აქვს, გავლენაც აქვს, ვიღაცები უსმენენ კიდეც, ნუ არ ვიცი ეს შემზარა, შემაშფოთა ქალი კანკალებდა, კიოდა, წიოდა, ნორმალური ადამიანის შთაბეჭდილებას არ ტოვებდა, ხო? აი ის პოლიტიკაში ჩართული, ხო? და ესე რომ გავაგრძელოთ, ხო, საწავალთ პანდემიის დროს მთელი ქვეყანა ელოდებოდა ქვეყნის ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური პირის გამოსვლას, სოლიდარობის სიტყვებს, გვერდით დგომას, გამხნევებას. და ამ დროს TikTok-იდან ვნახეთ ბატონ ივანიშვილი, რომელიც იხტუნავდა და რაღაცებს აკეთებდა. ხომ? ხედავთ თქვათ ქართული ოცნების მაჟორიტარულ სიას, სადაც ნახევარზე მეტი არიან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი შემწირველები. ბატონი ბექა ოდიშარიას ხელმძღვანელობით, ნაციონალური მოძრაობის ყოფილი დეპუტატები, ბატონი აზორ ბოლქვაძის თამადობით, ხო?
და ამის ფონზე ყველა გვიმტკიცებს, რომ ისინი არიან პატიოსანი, ღირსეული ადამიანები და მათ უნდა დაუჭირონ მხარი. მე ვფიქრობ, რომ აი ყველაზე უკეთ თანამედროვე ვითარებას უნდა ახასიათებდნენ რაღაცა აი სხვა სპეციალისტები და არა პოლიტიკის მეცნიერების წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, ოღონდ უფრო სოციალური ფსიქოლოგიის ალბათ წარმომადგენლები, რომლებიც უფრო მიდრეკილები არიან ანომალიების ასახსნელად. ჩვენ ცხოვრობთ გამოკვეთილ ანომალიებში, მაცაც. და ყოველდღიურად ეს ანომალიები უფრო და უფრო მძაფრდება, ხომ? ხვალ შეიძლება კიდევ უარეს შედეგებამდე მივიდნენ, ხო? აი ინტერნეტში ხშირად ვრცელდება ხოლმე აი მაგალითად, აი ანომალიის კიდევ ერთი შემთხვევა. ბატონი გუბას სანიკიძე, რომელიც უშვერი სიტყვებით ლანძღავს სააკაშვილს, მის ოჯახს, მის მოდგმას, სულ რაღაც 7-8 წლის წინ. აი ვულგარულად, უნდაბლეს დონეზე ლანძღავს მათ. და დღეს იგივე ტონალობაში, იგივე ვულგარულობით ლანძღავს ბატონ ივანიშვილს. ანუ რას გვეუბნება ამითი ბატონი სანიკიძე, რომ გუშინ სააკაშვილს ლანძღავდი და დღეს მის სიაში ჩავეწერები, დღეს ივანიშვილს ლანძღავდა ხვალ თუ მილიონს და ჩემს კარგად ყოფნას დაჭირდა, ისევ ივანიშვილის სიაში ჩავეწერები, ზეგ ისევ სააკაშვილს დაუბრუნდები და ვინც მეიგებს იმის ხარეზე ვიქნებიო, იმერეთში ესე ამბობენ ხოლმე. და აი მოკლედ მე შეშინებული ვარ, ამით. კვადრატული სურათია ნამდვილად და ჩვენ ზარალდებით პირველ რიგში მოქალაქეები, რომლებიც შეიძლება მათაც დიდი ბოდიში, აი მოქალაქეები ახსენეთ, ხო? აი რამდენიმე თვის წინ, კვირის წინ მე გახვდით რაჭაში. და იცით რომ დღეს ახ ამ წუთას რაჭა ებძვის სტიქიას. წამოვიდა რიონი, წაიღო გზები, პატარა ღელები ადიდდა გრანდიოზულ მდინარეებად. გადარეცხა მთელი რაჭა, 4 სოფელი მოწყვეტილი არის გარესამყაროს და აი კიდევ ერთი სიგიჟის სიმბოლო. გამოდიან სამთავრობო არხების ანალიტიკოსები, ვინმე გურამ ნიკოლაშვილი, რომლის ასე ვთქვათ პროფესიონალიზმის შესახებ არავინ არაფერი არ იცის, მიუხედავად იმისა, რომ ყველა წამყვან ტელევიზიაში გადაცემა მიყავდა ხან ერთგან, ხან მეორეგან და ის ამბობს, რომ შეხედეთ იქ რო ჰესები მდგარიყო, ეს რიონი რომ მილში ყოფილიყო გატარებული, მაშინ ამ ხელასტიკი არ მოხდებოდა, რაჭა გადარჩებოდა, გზებს მდინარე არ წაიღებდა, როგორი ირაციონალობაა, ხომ? იმის შემხედვარე მარტო ხომ უნდა მიხვდე რა ქნა ბუნებამ, როგორ გიპასუხა მდინარე, მით უმეტეს ერთი 10 ჰესი წაღებული აქვს მდინარე საქართველოში, მაგათი აშენებული, ხო? არა. აი, ნახეთ, თეთრზე ისევ შავს გვიმტკიცებენ, ხომ? უკაცრავად გაგაწმენდით. დიახ. ვზარალდებით ჩვენ პირველ რიგში, ანუ მინდა გავაგრძელო ჩემი აზრი, რადგან თითოეული ჩვენგანი აღვიქვავთ, ასე ვთქვათ, ზოგიერთი რა თქმა უნდა, ირაციონალურად აღიქვავს ყოველივე იმას, რაც ხდება, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც საკმაოდ რეალურად ხედავს იმას, რაც ხდება დღეს ჩვენს პოლიტიკაში. მხოლოდ ფსიქიატრი ალბათ არ უშველის ამ საქმეს და ფსიქოლოგებიც აქტიურად უნდა ჩაერთონ ამ ყველაფერში, მაგრამ საქმე ის არის, რომ ჩვენ დგავართ გადაწყვეტილების წინაშე. ჩვენ გვაქვს ჩვენი საარჩევნო უფლება და შესაბამისად ყოველს გსურს, რომ გამოვიყენოთ ჩვენი საარჩევნო უფლება. რა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? ამ მოცემულობის ფონზე, როდესაც ასეთი მძიმე სოციალურ-ეკონომიკური ვითარება ქვეყანაში, განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ უფრო გართულდა და კიდევ ალბათ მეორე ტალღაც გველოდება წინ და შესაბამისად უფრო დამძიმდება ყველანაირად ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური ვითარება. მთავრობის წარმომადგენლები გვთავაზობენ გეგმებს, ანტიკრიზისული გეგმა, რომელმაც ვერანაირი სარგებელი ვერ მოიტანა, ვიტყოდი, რადგან უამრავი დაუსაქმებელი ადამიანი, რომელიც თვითდასაქმებული უფრო სწორედ დარჩა აბსოლუტურად ყველანაირი შემოსავლის წყაროს გარეშე, ხო? როგორ წარმოგიდგენიათ ამ ფონზე და მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებების ფონზე, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი პირველ რიგში თუ რას ფიქრობს ჩვენი ხალხი, მათთვის ვაკეთებთ ყველაფერს, ხომ? ეს ხომ არის უბრალოდ სიტყვები და ყოველი არჩევნების წინ არაერთხელ გვისაუბრია ამაზე. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ დღეს მართველი გუნდის გამარჯვება თუნდაც
და განსაკუთრებით იმ კანდიდატების ფონზე, ვინც მათ წარადგინეს მაჟორიტარებად, ეს აბსოლუტურად კიდევ მეორე თემაა, რაც მეორე უკიდურესობაში გადაყავს მე მგონი. კატასტროფული ვითარებაა ხო მაგ მხრივაც. უნდა ითქვას სამართლიანობისთვის, რომ ერთი სერიოზული კანდიდატი დაასახელა ქართულმა ოცნებამ, ეს გახლავთ ბატონი კახა კახიშვილი, რომელსაც ყველა იცნობს, რომელიც მთავრობაში იყო, მაგრამ საკუთარი პატიოსნებისთვის ხაზი არ გადაუსვამს და რამდენადაც შესაძლებელი იყო ამ ჩინოვნიკურ გარემოში შეინარჩუნა თავის სახე და პენიტენციალურ სისტემაშიც განახორციელა საინტერესო რეფორმები. და აი მისი კანდიდატად დაყენებაც ძალიან საინტერესო დეტალზე მიანიშნებს, ხომ ამ კაცს ჩქმალავდნენ, თანამდებობიდან ხსნიდნენ, ალაბორანტებდნენ, მაგრამ ეხლა იმდენად უჭირთ და იმდენად მძიმე დღეში არიან, რომ დაუძახეს კახა კახუშვილს, რომელიც იციან, რომ მათი მონა და მორჩილი არასოდეს არ იქნება. ანუ ძალიან უჭირს ქართულ ოცნებას, ხო? ისინი კი საუბრობენ გარკვეული ტიპის რაღაც თავიანთ მიღწევებზე, მაგრამ მაინც მათაცო მათი ერთადერთი კოზირი არის ის, რომ ჩვენ არ ვიქნებით მაშინ იქნებიან ნაციონალები. ჩვენ არ ვიქნებით, მაშინ იქნება ბოკერია, დაკო ჩარკვიანი, სააკაშვილი და ასე შემდეგ. აი ამ არგუმენტით მიდიან უკვე მერვე წელია საარჩევნო ბრძოლაში. თან ყველაზე სასწაული ის არის, რომ ის ბოკერია, ის სააკაშვილი, ის სხვა დანარჩენი ამაზზენი ოპოზიციური ლიდერები მათ შეინარჩუნეს, მათ გადაარჩინეს, მათ შთაბერეს სიცოცხლე. ანუ ჩვენ გვაქვს ვითარება, გვაქვს საქმე ვითარებასთან, როდესაც ყველა ალხანას თავისი ჩალხანა ყავს. აი ამ ალხანამ ქართული ოცნების სახით შექმნა თავისი ჩალხანა ნაციონალური მოძრაობის და მისი ანაცვლეტების სახით და დღეს ვცხოვრობთ ჩვენ აი ამ გაუგებრობაში და აი ამ სიყალბეში, რომ მე თუ არა ის მოვა და რეალურ პროექტებზე, რეალურ ინიციატივებზე, ქვეყნის განვითარებაზე არ მიდის საუბარი, ხომ? როგორ გადარჩა ევროპა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ? თქვენ გერმანიას კარგად იცნობთ, მე ვიცი და იქ ბევრგან ხართ ნამყოფი და დღემდე არის შემორჩენილი უამრავი საწარმო, რომელიც აშენდა მარშალის გეგმის მიხედვით. მარშალის გეგმის ერთადერთი მიზანი იყო ის კი არა, რომ ტურიზმი განევითარებინა, ის კი არა, რომ პოლიტიკური პარტიები განავითარებინა. მარშალის გეგმის ერთადერთი მიზანი იყო, რომ ევროპაში აღედგინა ორი მთავარი დანგრეული სფერო, მაღალკვალიფიციური საგანმანათლებლო სისტემები და მეცნიერებატევადი და პროგრესზე ორიენტირებული მრეწველობა. აი ამაზე ვინც არ გვესაუბრება, მეგობრებო, მრეწველობასა და განათლებაზე, მათ ურთიერთქმედებაზე, მათი ურთიერთქმედების საფუძველზე ქვეყნის განვითარებაზე, იცოდეთ, რომ ყველა გატყუებთ. ამის გარეშე სამუშაო ადგილები არ იქმნება და დღეს ეს ცენტრალური და ყველაზე მსხვილი და მდიდარი პოლიტიკური ორგანიზაციებიდან რომელიც საუბრობს განათლებაზე, ან რომელიც საუბრობს მრეწველობის განვითარებაზე, ხო? და იცოდეთ მეგობრებო, რომ თუ მრეწველობა ძლიერი არ გვექნათ ჩვენ, სამრეწველო ცენტრები არ გვექნათ ძლიერი, სოფლის მეურნეობა თავისით არ განვითარდება. როცა არსებობს ძლიერი სამრეწველო ცენტრები, იმ სამრეწველო ცენტრებს სჭირდება ძლიერი სოფელი, მომარაგებისთვის, დახმარებისთვის, ჯანსაღიყვებისთვის. ასე განვითარდა, თქვათ, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ევროპა, ხო? პლუს ამას ემატებოდა, თქვათ, სოციალური კეთილდღეობის სისტემები, რომ ადამიანს არ უნდა შიოდეს, არ უნდა წყუროდეს და ექიმთა რომ მოდის, კანკალი არ უნდა კონდეს ატანილი, ხო? აი ამ სამ ბოძზე, სამ კოლონაზე დგას მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ევროპა, რომელმაც დღემდე მოაღწია მიუხედავად დიდი ქარტეხილებისა და უბედურებისა. და აი ამ საკითხებზე ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა არასოდეს არ ისაუბრებენ. იმიტომ რომ მათ ყავთ ერთმანეთი. მათ ყავთ ასე ვთქვათ ერთმანეთს შორის გასალანწყი ადამიანები და ამათზე აი ამ იაფასიან აღებმიცემობაზე უნდა მთელი პოლიტიკური სისტემის აგება და ამ დროს თქვენ სწორად ბრძანეთ. ჩვენ მიჩაგრებით, ჩვენ თან მოდის წყალდიდობა, ჩვენ გვშია ჩვენ არა გვაქვს წამლის ფული, ჩვენ არა გვაქვს შესაძლებლობა რომ გარკვეული ელემენტარული წინააღმდეგობები გადავლახოთ, ხო? და მოკლედ აი ამ ჯადოსნურ წრეში ვტრიალებთ. უსამართლო გარემოში ცხოვრება, რაც ყველაზე სამწუხაროა და რაც ყველაზე მეტად და მათაცო კიდევ რა არის, იცით, უსამართლო გარემო ხო ადამიანს ანადგურებს. აბსოლუტურად ყველა უწყებაში ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული. დღეს აი უნივერსიტეტში ავიღოთ. დღეს უნივერსიტეტში საინტერესო მოვლენები ვითარდება. ჩემი ორი უსაყვარლესი პროფესორი, ზვია დაბაშიძე და სალომე დუნდუა. ხელს აწერენ
დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც რაღაც გაუგებრობაში ადანაშაულებენ ჩემს მესამე პროფესორს იაგო კაჭკაჭიშვილს. და ნუ გასაგებია ესეთი რაღაცა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამ ყველაფერს იყენებს უნივერსიტეტის რექტორი. გაუგებარი პიროვნება, რომელიც საზოგადოებრივი ფიგურა არ არის, არანაირი ავტორიტეტი ხალხში არ აქვს, ბატონი შარვაშიძე იყენებს იმისთვის, რომ თავისი აკადემიური ცოდვები, მეც არ ვიტყვი, შევიკავებ თავს, ის დაფაროს. ანუ ნახეთ, ადამიანებს, პროფესორებს აპირისპირებენ ერთმანეთს, პროფესორებს აკარგინებენ თავიანთ ავტორიტეტს სტუდენტებში, მხოლოდ იმიტომ, რომ თავისი ძალაუფლება გაიხანგრძლივოს. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, სტუდენტი, რომელიც უყურებს თავის პროფესორთა ერთ ჯგუფს და ხედავს, რომ მაინც და მაინც პატიოსნად ისინი ბოლომდე ვერ იქცევიან, მე არ ვიტყვი, რომ არ იქცევიან, ვერ იქცევიან და აქეთ ხედავს მეორე პროფესორს, რომელსაც მარტო იმიტომ ჩაგრავენ, რომ რექტორის ცოდვებზე ამოიღო ხმა. და სტუდენტი ელოდება, რომ იმ მარტო დარჩენილ პროფესორს სოლიდარობას გამოუცხადებს სხვა აკადემიური პერსონალი და კაციშვილი არ ჩანს, რომელიც მას გვერდით დაუწყება და ეს ბუნებრივია, ადამიანს გატეხავს შუაზე და ის სტუდენტი ფიქრობს, რომ რატომ მოვიკლა თავი თქვათ მორალური ღირებულებებისთვის, სტანდარტებისთვის, რატომ ამოვიღო რამეზე ხმა, ვიქნები ჩემთვის, ვიქნები მარტო, ვიქნები საკუთარი თავისთვის მხოლოდ და საზოგადო ინტერესი არ მექნება. და ეს ქართული ოცნების კიდევ ერთი საშინელება რა არის, იცით? მახასიათებელი, რომ ის ახალისებს კონფორმის, შემგუებლობას, მარტო ყოფნას, ხელს უშლის ნებისმიერ საზოგადოებრივ გამოვლინებას და ნებისმიერ ღია საჯარო ბრძოლას. ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ადამიანმა იფიქრონ, პოლიტიკაში მონაწილეობას აზრი არ აქვს. პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართვას აზრი არ აქვს. მარტო პოლიტიკაში არა, საზოგადოებრივ პროცესებში მონაწილეობას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ იქ არის სიბინძურე, უპრინციპობა, ყველა შეიძლება იყიდონ და რაც უნდათ ბოლო მიზანს მაინც თვითონ მიაღწევენ კულუარებიდან, მაგრამ აი ამას არ უნდა დაუჯეროთ ჩვენ და აი ამ ცდილობებს არ უნდა ავყვეთ ჩვენ. ამავე დროს მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ფაქტორი, როდესაც საუბრობთ წინასაარჩევნო კამპანიაზე და როდესაც თქვენ ახლა მოიყვანეთ ევროპის მაგალითი, საინტერესოა ერთი რამ, ყოველთვის ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები აკეთებენ აქცენტს იმაზე, რომ რაიმე გადაწყვეტილება, რასაც ისინი იღებენ, აუცილებლად იყოს ევროპისა და ამერიკის მოსაწონი, მაგრამ საბოლოო ჯამში თუნდაც საარჩევნო პროცესები ქვეყანაში ვერ განვითარდა ისე, რომ ეს ყოფილიყო სრულყოფილად თუნდაც მოსაწონი ევროპისთვის. დღესაც ოქტომბრის არჩევნები აუცილებლად იქნება დაკვირვების საგანი და შესაბამისად ჩვენ მივიღებთ რეკომენდაციებს თუ შენიშვნებს ევროპის მხრიდან. როგორ ფიქრობთ თქვენ დღეს რამდენად არის საქართველოს იმიჯი საერთაშორისო ასპარესზე მყარი და რა არის ის ძირითადი ფაქტორები, რაც შეიძლება შენიშვნის სახით დღეს ჩვენ მთავრობას უბრალოდ რეკომენდაციების სახით მივცეთ? კარგია ევროპაზე და ამერიკაზე, რა თქმა უნდა, აქცენტის აღება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ჯერ საერთო ინტერესებში, როდესაც ჩვენი ქვეყნის ინტერესებში არ ვართ პრინციპულები და ქვეყნის განვითარების გეგმა არ გვაქვს, შესაბამისად ძალიან რთულია. ყველაზე დიდი უბედურება მაცაცო არის ის, რომ ჩვენს პოლიტიკოსთა უმრავლესობა შენარჩუნებული აქვთ მონური ფსიქოლოგია, ხომ? უცხოეთის ქვეყნების მიმართ, ხომ? გონიათ, რომ ევროპაც, თქვათ, ისეთია, როგორიც იყო თავის დროზე, თქვათ, საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ნომენკლატურა, ხო? ჩერნენკოსთან უნდა ჩასულიყავი და იმასთან შეგეთანხმებინა რაღაცა, გონიათ, რომ ესეთია ევროპაც. მაგრამ აი შევხედოთ მაგალითად ჩვენს საყვარელ ფედერაციულ რესპუბლიკას, გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას. დღეს ამ წუთას თითქმის ყველა ძირითად საპარლამენტო პარტიას აქვს თანაბარი არა, მაგრამ თანაბარ ზომადი ხარდაჭერა ხალხში. მართალია ძლიერია მერკელის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირი, მაგრამ იქვე არის თქვათ ძალიან ძლიერი მწვანეთა პარტია. მართალია ძალიან დასუსტდა სოციალ-დემოკრატიული პარტია, მაგრამ თავის პოზიციას ინარჩუნებს. ძლიერდება თქვათ AfD, ნაციონალისტური მიმართულების პარტია. არსებობს თავისი მყარი ელექტორატი Die Linke, კომუნისტებიდან წამოსული პოლიტიკური ორგანიზაცია და ეს 6 არიან ლიბერალებიც FDP. ეს 6 პოლიტიკური პარტია ქმნიან კლიმატს
ევროპაში. ეს 6 პოლიტიკური პარტია, მათი ურთიერთქმედება ქმნის ევროპულ და დასავლურ პოლიტიკას. საქართველოში გონიათ, რომ არსებობს ერთი ევროპა, ერთი შეხედულება, ერთი დამოკიდებულება, მარტო ერთთან უნდა იმუშაონ, მარტო კუბილიუსს უნდა შეეკითხონ. მარტო იმას უნდა შეეკითხონ, ელმარ ბროკს ადრე იყო გაუშვეს CDU-დან იყო ევროპარლამენტში. ასე არ არის მეგობრებო. და ქართულმა ოცნებამ ეს არ იცის. ვერ მუშაობს სხვებთან, დანარჩენებთან. თან უამრავი ცოდვაც აქვს თავისი და იმ ცოდვების გაправება ევროპაში ესეთი ადვილი არ არის, ხო? ანუ თან ცოდვები აქვს. თან მხოლოდ ერთ ძალასთან მუშაობს. თან მრავალმფეროვნების აღქმა არ აქვს დასავლეთის და მე ვიღებთ ესეთ შედეგს. რაც დღეს გვაქვს, რომ ყოველდღიურად ქართული ოცნება კი არ ზარალდება, საქართველოს ზარალდება, ხო? რო გეტყვია, რო ხარ დამოკიდებული თავიდან ბოლომდე შეერთებული შტატების მხარდაჭერაზე, ფინანსურ მხარდაჭერაზე და ის 20%-ს და 15%-ს გიკავებს საარჩევნო შედეგებიდან გამომდინარე და მასზე დამოკიდებულს ქმნის ამ დაფინანსებას, ის ივანიშვილს არაფერი არ აკლდება და არც ირაკლი კობახიძეს. გვაკლდება ჩვენ ამ ქვეყანას. მის ეკონომიკას, რომელსაც ესეთი ანომალიური ფორმა აქვს, რომ მხოლოდ გარე მხარდაჭერაზეა დამოკიდებული, ხო და თავისი თვითმყოფადი არაფერი არ აქვს. და აი ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ამასთან გვაქვს საქმე და მეორე პრობლემა არის ის, რომ ევროპას ძალიან ბევრი თავისი პრობლემა აქვს. თქვათ მისაღები აქვს ეხლა მწვანე ახალი კურსი, რომლითაც თქვათ კლიმატის ცვლილებაზე გავლენას მოახდენს ევროპა. ძლიერდებიან ნაციონალისტები, არის ბრექსიტის შემთხვევები იქ იყო, ტრამპი და სი ჩინეთის ლიდერი არიან, ამ პრობლემებში არიან ჩართული. და შენით არავინ არ მოიკლავს თავს საქართველოსი. მის შიდა პოლიტიკაში გარჩევით არავინ არ მოიკლავს თავს. არავინ არ გამოიძიებს ვინ არის გიორგი რურუა. არავინ არ გამოიძიებს, მაგრამ შენ რო ხარ თქვათ უწესრიგებელი, არათანმიმდევრული და ასე ვთქვათ შეგიძლია რომ მოლიპულ იმაზე კი არა სწორ მიწაზე თაკისერი მოიტეხო ესეთი მთავრობა რო გყავს მერე შეიძლება რურუა გამოგიცხადონ პოლიტპატიმრად და ეს არ არის მარტო მათი დანაშაული და მათი პასუხისმგებლობა ეს არის ჩვენი მთავრობის პასუხისმგებლობა რომ ესე მოიქცია საქმე და ესეთი ვითარება შექმნა ამ ქვეყანაში 8 წლის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მუდმივად ერთი და იგივე პრობლემა იკვეთება სისტემური პრობლემები რაც ახლა როგორც გიორგი გახარიამ აღნიშნა შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებობს მართლმსაჯულების პრობლემები რაც არა მხოლოდ 8 წელი არამედ ძალიან დიდი ხანია არსებობს და იარსებებს 40 წელი კიდე როგორც ლამათმა გადაწყვიტეს და შესაბამისად ჩნდება კითხვა თუ 8 წლის წინ ზუსტად იგივე პრობლემების წინაშე იდგა ქვეყანა და დღეს კონკრეტული ტრაგიკული შემთხვევების შემდეგ როგორიც არის შაქარაშვილის მკვლელობა, ბაჩალიაშვილის მკვლელობა შესაბამისად ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება. მაშინ საერთოდ რისთვის არსებობს ეს სისტემა და თუ გვაქვს დემოკრატიის ხარისხზე აქცენტი გაკეთებული, მაშინ რატომ ვერაფერს ვაკეთებს დემოკრატიის განვითარებისთვის? ეს ხომ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაც განაპირობებს სწორედ დემოკრატიის განვითარებას. მართლმსაჯულება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ვერასდროს ვერ გაჯანსაღდა ამ ქვეყანაში. დღევანდელი დამოკიდებულება მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან არის ასეთი, რომ სისტემაში ცვლილებებია საჭირო. როგორ ფიქრობთ თქვენ დღეს განწყობა ქართული ოცნების, რომელიც გამარჯვებაზე ორიენტირებული, რამდენად შეესაბამება სწორედ ამ სისტემური ცვლილებების სისრულეში მოყვანას და საერთოდ არის თუ არა ეს ილუზია, თუ არის ჩვეულებრივი რეალობა, რამაც შეიძლება ვთქვათ გარკვეული გზით მიგვიყვანოს, თუნდაც ეს საპარლამენტო არჩევნები სხვა კუთხით ტარდება ახლა და შესაბამისად უფრო იმედისმომცემი შეიძლება იყოს ხომ ადამიანებისთვის. იცით რა არის სისტემას რა ცვლილებები ჭირდება, ეს ყველამ ვიცით და ამისთვის 8 წელი გქონდათ რო ქართულ ოცნებას. მაგრამ ჩვენ სისტემის ცვლილება კი არ მივიღეთ შედეგად. შედეგად მივიღეთ ის, რომ ქართულმა ოცნებამ გადმოიბარა ეს სისტემა. დააკვირდით თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებს, პროკურატურის მაღალჩინოსნებს, სასამართლოს მაღალჩინოსნებს. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც გილიოტინაზე დანაცლესავდნენ წინა ხელისუფლების დროს, რომლებიც სახჩობელაზე თოკის იმას რა ქვია, გამძლეობას და მედეგობას ამოწმებდნენ.
ეს ადამიანები მათ გადმოიყვანეს საკუთარ ბანაკში, საკუთარ გუნდში ერთადერთი მიზნით, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ. ერთადერთი მიზნით, რომ როგორც ნაციონალების დროს ეხმარებოდა პოლიცია არჩევნების სასურველი შედეგით დასრულებაში წინა ხელისუფლებას, ეხლა ამ ხელისუფლებას დაეხმარო. როგორც 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს არც ერთი ოპოზიციური სარჩელი არ დააკმაყოფილა სასამართლომ, დღეს უკვე ახალი სარჩელები აღარ უნდა დააკმაყოფილონ სასამართლომ ახალი ხელისუფლების დასაცავად. ეს არის მიზანი. აი ამ მიზნის გამო არ იცვლება სისტემა, იმიტომ რომ სისტემის ბუნება ესეთია, რომ ის დგება ნებისმიერი ახალი ბატონის სამსახურში. თუ ის ბატონი მოისურვებს ამ სისტემის გამოყენებას და არც ერთი ბატონი არ ყოლია საქართველოს, რომელმაც სისტემის შეცვლა განიზრახა, ხო? პეროსტროიკის დროს რა სისტემაც ჰქონდა ჩვენ და რა ტიპის მოქალაქეებიც, რა ტიპის ფსიქოლოგიის მქონე ადამიანიც, რა ტიპის ნომენკლატურაც ყავდა ჩვენ ხელისუფლებაში და მართვის სადევებთან, დღესაც იგივე ნომენკლატურა ყავს. უბრალოდ საბჭოთა ეპოქის დროს მათი ძალაუფლება მუდმივი არ იყო. ისინი ანახლებდნენ ნომენკლატურას და ეხლა აი ამ დამოუკიდებლობის ეპოქაში მათ მოიპოვეს ფული, პრივილეგია, თავიანთი ქონება და ამ ქონების წყალობით მათი ძალაუფლება არის მუდმივი, ოღონდ ჯერჯერობით. იმედია, რომ ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ უკვე სხვა ძალებსაც, რომლებიც აქტიურობენ ერთ-ერთი გახლავთ ლელო, ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი თავისი სოციალურ-ეკონომიკური პროგრამით ყოველთვის გამოირჩეოდა და იყო ხალხზე ორიენტირებული, შესაბამისად. ოღონდ მაგორს ერთად მოახსენეთ. არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩამონათვალე და აბსოლუტურად მე წინა გადაცემაში თქვენთან არა, მაგრამ სხვათან სტუმრად რო ვიყავი, ეგ ვთქვი, რომ ეხლა მე ლელოზე არ ვიждები და არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან, ასე ვთქვათ, წევრობის სურვილი არასოდეს არ მაქვს, მაგრამ ეს არჩევნები გვაძლევს ამის შესაძლებლობას, რომ ქართული ოცნებასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან, მსხვილ ფინანსურ ელიტებთან დაკავშირებული ჯგუფების მიღმა არსებობენ სხვა პარტიებიც. პატარა პარტიები, საშუალო პარტიები, საპარლამენტო პარტიები, არასაპარლამენტო პარტიები და აი მათთვის ძალაუფლების მიცემა, მათთვის ხმების მიცემა იქნება, ვთქვათ, სასარგებლო ამ ქვეყნისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობის ბანაკმა და ქართული ოცნების ბანაკმა არ მოახერხოს ძალაუფლების ხელში ჩაგდება და მარტო ვერ დააკომპლექტონ ხელისუფლება და ისინი თუ მარტო ვერ აკომპლექტებენ ხელისუფლებას, მაშინ შოკში ვარდებიან, ცუდად ხდებიან, ვერ მართავენ და ინგრევიან, ხო? აი ეს არის მათთვის განაჩენი იქნება მათთვის ეს, რომ გავაძლიეროთ მე-4, მე-5, მე-6, მე-7 პარტიები და მე-10 პარტიები, რომლებიც ყავს ჩვენ აი ამ პოლიტიკურ ველს. ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება, რა თქმა უნდა, რომ ამ თემებზე ვისაუბროთ, რადგან როდესაც წინა საარჩევნო კამპანია უფრო აქტიურ ფაზაში შევა, შესაბამისად ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდება, თუნდაც პოლიტიკური პარტიების პროგრამებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ბატონ ლევან მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ მაყურებელსა და მსმენელს პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე სტუმრობდა დღის სტუდიას, რომელსაც უძღვებოდი მე მაცაცო გახოკიძე. ჩვენ შევხვდებით საღამოს 8:00 გადაცემაში დღის ბოლო. ნახვამდის.